სოფო, ტელეფონი მომეცი, უნდა წავიდე დავიბანო. სალომე, რად გინდა დედა ტელეფონი? ვანაში მივდივარ. თუ შამპონი? წადი, ვანაში არის სამპონიც და შამპონიც. ტელეფონი რად გინდა შვილო? უნდა გავიყოლო ბარემ და მინდა. რად გინდა დედა ტელეფონი წყალში უნდა ჩაგდო და გააფუჭო. არ იღებს ეგ წყალს. ხდება შენი საკიდელო. თაროც არა გაქვს რო დადო ვანაში, სად უნდა დადო ტელეფონი? წადი, დაიბანე, გამოდი, გაიმშალე და აიღე მერე ტელეფონი, ჩვენ კი არ შევჭერთ. არა, უნდა გადავ. შენ ვარენიკები ჭამე თუ გაშირე. ხო, შირები არა ვარ, არ ინერვიულებს რა. ვარენიკები ჭამეთ? ხო, შენი და მერე რომ წერდი საჭმელს დაგელოდო, უნდა გეთქვა ვარენიკებზე დაგელოდოთ? შენ ასე სურპრიზ გაშავშვალებული სურათი გამომიგზავნე, ნერვს მომივიდა იმდენი რამე ელაგა და რა ვაღა მეთქვა ვარენიკები არ გინდა თქო. ნა, ამას ეგონა რომ ამის კვერცხს ჭამ. ციცურის კვერცხები შემიჭამეს მეთქი ვიფიქრე. რა ციცირის კვერცხები ეგ ვის ეყოფოდა ეგ? ფოტო ჩაგიგდე იქნება, ფოტოში დანაყდეს თქო და დაანებოს იმ ციცრის კვერცხებს თავი. ეს არ ეყოფოდა ეგ ციცირის კვერცხები და მე და ხო და მე ფოტო რატო ჩაგიგდე იცი? უყურებს და ცოტა აღარ მოშივდება თქო და დამეზოგება ციცრის კვერცხები. მომჩივდა და მერე უცებ გადავყლაპეთ ისინი. არა ისე არის მაცივარში, თუ გინდა გაგიცხელებ. ვარენიკები არის? არა, არა, არ მშია. ჰა, თამაშის ხასიათი მოვიდა შენ. მიეცი ახ ტელეფონი თორე დაეწვება მე გაზურება და დაგბრალდება მე. არა, უშო სამაგარო აღარ შესაღები. გამელოტდება და დაგბრალდება შენ მერე. აღარ შესაღები. აღარ შესაჭმელი. აღარ მაგრამ მაგას კი არ იტყვის მერე პარიკის ფულს შენ მოგთხოვს და ძვირი ღირს 450 ლარი ღირს პარიკი. არა, დაჟე უფრო ძვირი ღირს, იქ შავი ფერი ღირს მასი და გამომართი არ მინდა შენ. ვერაფერი 600 ვერ გააკეთე, ხო? მე ირზე უნდა მოვიდეს შეტყობინება და ველოდები და შენ კიდე მე აბანოში შენ თმები გაქვს. კაი, მერე იწვალე რომ გამოვალ, არ ვიცი, მეილზე გინდა. წაიღე, წაიღე, იქნებ მან შამპონად გამოიყენებ. მან ჩალკად ვერ გამოიყენებ, არ გაგხავს. შენ თუ მაგას იყენებდი, შენ ყლებს რაღაც ყიდულობ. მე ლიტვიდან ჩამოვატანე ორი შამპონი. ახლა ეგ რა გაიგო, ეგ რა გაიგო, რომ ტელეფონი რას მათრევინე შვილო, ტყუილად ჩავიწყვიტე წელი, გავტეხე ჩემოდნის ფეხები, ყველაფერი დაემტვრა იმ საცოდავს, მეიკა გაუფუჭდა. იმდენი შამპუნები რას მათრევინე ლიტვიდან თუ კი და მე მინდოდა ერთი კვირა 3 ლარიანი მოშენგოუთი მებანა თავი, შენ შამპუნებს ველოდებოდი და მაგიტო ვიყიდე. მომრა ნახა ერთ შამპუნი. რავი, აქციაში იყო, ჯერ 4 ლარი ღირდა და აქციაში 3 ლარად. აყიდულობ შამპუნებსა მე რას მათრევინე იქიდან 12 ევროიან შამპუნები. წონა დაიკავა. ისინი კაი შამპუნები არის და აქ არ არის ეგ შამპუნი და მე 4 ლარიანი ვიყიდე აქციაში 3 ლარად. გააქცე სტრესი მაცვენს თმებს, თქვენ მიჩენთ ეხლა სტრესს. კაი, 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 დამანები თავი წადი ხ დაიბანე, თორე გაქცივ ერთ თმები და მე დამაბრალებ სტრესი დამართებ. აჰა, წელიწად არა, ერთი წელი არ უნდა და სტრესს მართებ. აბა დედა ჩემის არ იყოს არა. შენ გამიხდი ახლა უფროსი. შენი ჭყობეღა მარტო.